თავარი თემები, საინტერესო სტუმრები და რადიო მსმენელთა მოსაზრებები გადაცემაში „ტროული დიალოგი“ ეკა სეხნიაშვილთან ერთად. Გამარჯობა, პირდაპირ ეთერშია Georgian Times-ი, თქვენ უსმენთ და უყურებთ გადაცემას „ტროული დიალოგი“ ეკა სეხნიაშვილთან ერთად. ვერდიქტის მოლოდინის პროცესი უნდა გადაიყვანონ თუ არა მიხელ სააკაშვილის საზღვარგარეთ. სამკურნალოდ საქართველოს საგარეო ვექტორი რუსული ორბიტისაკენ თუ ევროპული ოჯახისაკენ, როგორ აფასებენ პოლიტიკოსები ხელისუფლების ნაბიჯებს, მოსალოდნელია თუ არა ქვეყანაში ფართო მასშტაბიანი ოპოზიციური გაერთიანებები სამოქალაქო პროტესტის დაწყებას რამდენიმე ძალა ანონსებს ოპოზიციიდან, შესაძლებელია თუ არა პოლარიზაციის დასრულება საქართველოში მიმდინარე პოლიტიკურ თემებს. დღეს თქვენთან ერთად, ასე ვთქვათ, შეაფასებს ბატონ ირაკლი შეხეაშვილი, ქართული მარშის გენერალური მდივანი და პოლიტიკოსი, ის ჩვენთან სტუდიაშია. მადლობა ბატონო ირაკლი, რომ გვაწვდით. მადლობთ მოწვევისათვის. ბატონო ირაკლი, პირველ ყოვლისა მოდით საუბარი დავიწყოთ მიხელ სააკაშვილის თემით, იმიტომ რომ დღეს სასამართლო გამოიტანს გადაწყვეტილებას მის საქმესთან დაკავშირებით, რამდენად შესაძლებელია სამართლებრივი რეგულირების სფეროში მისი საზღვარგარეთ კურნალობის პრეცედენტის დაშვება და ასევე სასჯელის გადავადების პირობა. ფიქრობთ თუ არა, რომ ხელისუფლებას ასე ვთქვათ, ექნება ნება ასეთი გადაწყვეტილების მიღების? სააკაშვილის მომხრები ამბობენ, რომ ძალიან მძიმეთა უკლება წონაში არის. სურათებზე, რასაც ხედავთ, ის ფაქტია, რომ ის კარგად არ გამოიყურება, მაგრამ პოლიტიკური პროცესის ასე ვთქვათ, კიდევ მეტად დამძიმება ხდება და ჩართულობა ევროპარლამენტარების და არა მხოლოდ ევროპარლამენტარების, სხვათა შორის საკმაოდ გავლენიანი საერთაშორისო პოლიტიკოსების და მათ შორის უკრაინის ლიდერის, რომელიც ახლა რეალურად არის დასავლეთის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ლიდერი. ფიქრობთ თუ არა, რომ საქართველოს ხელისუფლება გაუძლებს, ასე ვთქვათ, ამ შენიშნებს და წნეხს? და მეორე კიდევ, რამდენად პრინციპული საკითხია ეს და ხომ არ ნიშნავს, რომ ამ საკითხზე ესეთი პედალირება კიდევ უფრო განამტკიცებს საზოგადოების გარკვეულ ნაწილში მის წარმოდგენას, რომ პრორუსული დაკვეთა არის სიტყვაზე სააკაშვილის ციხეში, როგორც მისი მომხრეები ამბობენ? მოსაზრებები. კიდევ ერთხელ მადლობას გიხდით მოწვევისათვის, მესალმები თქვენს მსმენელს და მაყურებელს. საერთოდ ყველაზე ნაკლებად თუ ვინმეზე მსურს ხოლმე ლაპარაკი არის სააკაშვილი, და მაგრამ იმდენად მაღალი ინტერესის სფეროთ აქცია ხელოვნურად თუ ბუნებრივად ხელისუფლებამ და ოპოზიციამ, ნაციონალურ მოძრაობას გულისხმობ ეს საკითხი, ეს თემა, რომ გვიწევს მაინც ამ თემის განხილვა. და მარტო იმ კუთხით არ მინდა ვისაუბრო, თითქოს რამდენაც სამართლებრივად ეკუთნის სააკაშვილს ეს სასჯელი. მე უფრო მორალურ ასპექტებს და პოლიტიკურ ასპექტებს მინდა ხაზი გაუსვა. ჩემი აზრით, ადამიანი, რომელიც საქართველოს პრეზიდენტი იყო, მას უნდა ჰქონდა უმაღლესი კატეგორიის საიდუმლო მასალებთან, სახელმწიფო მნიშვნელობის ინფორმაციასთან. ეს ადამიანი მიდის სხვა ქვეყანაში, იღებს სხვა ქვეყნის მოქალაქეობას, ხდება სხვა ქვეყნის მაღალი თანამდებობის პირი, ოდესის გუბერნატორი, მერე ოპოზიციის ერთ-ერთ ლიდერად ევლინება უკრაინას და პარალელურად არტოვებს ერთი ხელი, მაინც ჩაბაღაუჯებული აქვს ნაციონალურ მოძრაობას, და იქიდან, ასე ვთქვათ, დირიჟორობს ნაციონალურ მოძრაობის პროცესებს ანტისახელმწიფოებრივი ქმედებებისკენ მოწოდებით და ამავე დროს გარკვეული დისონანსის და დესტაბილიზაციაზე მსჯელობების მთელი ამის გამიჯნული პროცესს. ეს რატომ მოხდა? მეთქი, მე ჯერ ვამბობ, რა მოხდა. ეს კაცი როგორ მივიდა იქამდე, სადაც დღეს იმყოფება? და თავის პრეზიდენტობის დროს ქართულ საზოგადოებას მოუშუშებელი იარა დაუტოვა ის ჯალათური რეჟიმით გამოწვეული ტკივილი, შეურაცხყოფა და ანტისახელმწიფოებრივი ქმედება, რომლის გამოც ქართველი ხალხი დღემდე მას არ პატიებს. და ეს თვითონ ის ადამიანიც სააკაშვილს გულისხმობს, არც ერთხელ არ ყოფილა იმ სურვილით აღსული, რომ ბოდიში მოეხადა თაკუთარი შესთამებისთვის და დანაშაულისთვის ქართველი ერისთვის. და მას ძალიან კარგად იყენებდა და იყენებს ქართული ოცნება იმისთვის, რომ შეინარჩუნოს ხელისუფლება. სულ არ ჭირდება არაფრის კეთება. პრაქტიკულად შევარდნაძის ხანაზე უფრო ქვევითა ხანაში ჩავედით,
რომ ვუყურებთ, იმიტომ რომ ის პროცესები, რომელიც უნდა ვითარდებოდეს ქვეყანაში, რომ ქვეყანამ აღმართზე იაროს, არ ხდება, უკვე ცხადია რა. რომ ისტორიულ მაქსიმუმზე ვართ, სიხარბის დაძლევის და ეკონომიკური. მომისმენთ ქაღალდი ყველაფერს ითმეს და იტანს, მაგრამ ქაღალდზე რა რამდენ ნიშნულად ციფრსაც მინდა იმას დავწერდა. მაცივარში პროდუქტი ქართულ ადამიანს არ მომატებია, თუ ის მაცივარიც აქვს. Da, am nișnulit, tu ase cargat mi-i divorț, țin, ratoga ei se bolo, este elița, ci s-a cartolodan, asormus da, tiata se adamiani. Te dați uliana, to džahiana ta, te damer, ce unde trot, cum zati procente, mi-i italian, nici s-a zugat de oameni. Pentru că nimeni nu s-a zrebit accent, e rebahte, ba politicul, procese, bze, da, arar se bit teme, bze, ara, im, nișnulovan, economicul, politicul, politicul, establishment, istrist, estrist, dres, cartel, es, itzitraris, sam. Nu știu, arăt atia ta situație, zis, trebuie să cartulos pe intențialul sistemului. Arăt asurasi. Tu da, hoibit, ho. Deci, am uitat din etehla, damers, un netru, zali, am beur, adam, ias, ca să le bit, nakle bi, ce doda danașa ulia, ce adenili, s-a zugat de vistina șed, spirona bi vistina șed, da, cu ehnis, da, e vistina șed. Ის ადამიანები თავისი მორალური თვისებებით ძალიან ბევრი წინ არის ჩემი აზრით სააკაშვილზე როგორც პიროვნება და როგორც ადამიანი და ის ადამიანები შედან ადრე გახსოვთ თქვენს ეთერში ვთქვით რომ მე ვერაფერს ვერ წარმოვიდგენდი რომ ნიკა გვარამია იჯდებოდა ასე როგორ თქვა ახლა ვაშკაცურად ზის რა როგორ საოცრებაა მაგრამ ნიკა გვარამია ზის ღისეულად და სააკაშვილი წიკვინებს და იგი დგას და ხან ფერდს აჩვენებს როგორ ჩაუვარდა ჭაკიცხენივით ახლა ის გვერდები და როგორი საწყალი და საცოდავი გამომეტყველების არის და როგორ ექცევიან თან რა არის იცით მე ერთი მე არა ვარ ექიმი და ვერ შევაფასებ რაღაც მაგრამ უკვე საზოგადოებაში დადის ხმა რომ მან კუჭის ოპერაცია გაიკეთა და შესაძლოა არა ორი წლის წინ გაუკეთებია უკვე გაიკეთა ეს კუჭის ოპერაცია და დღეს დღეობით ის აკვების რაციონი რას მასაც თავ რასაც მას თავაზობენ ის არ იღებს შეგნებულად მე უყურე ნინო ნადირაძის გამოსვლას მაში რა ქვია სასამართლო პროცესზე და გაოცებული ეკითხება ეს ქალი წამლებს ვაძლევთ ჩერჩევით იღებს საკვებს ვაძლევთ არ იღებს ოჯახის წევრებს რაღაცა გაყინული ქათმები და ისინი მოაქვს საჭმენად რომელიც ძალიან ცუდია ადამიან ჯანმრთელმა ადამიანმაც რომ მიიღოს და მითუმეტეს ამ მდგომარეობაში მყოფი ან კაც მე მგონი კუჭზე და დიეტაზე კი არ უნკუნო, ტვინზე უნდა უნკუნავო ამ ადამიანს. ის არის გეთხარით ჩამოყალიბებული ფსიქოპატი და მას ჭირდება სერიოზული უნკუნალობა ტვინზე. იმიტომ რომ და ეს ნახევრად შეშლილი ადამიანი თვითონ მეტ პერსონალი ხო შეშალა იქ და ცდილობს რომ ძეულად ყავდეს და დასტრესილი მთელი საზოგადოება მასზე ლაპარაკი და ხელისუფლებას კიდე ძალიან აწყობს მეთქი ამბობ ეს შოუს მართავს ამით მაგრამ ჩემთვის ძალიან ნიშანდობლივი იყო ის ფაქტი რომ როდესაც გამოვიდა უკრაინის პრეზიდენტი და მან აფრიალა ეს სურათები და დაიწყო საუბარი რომ სააკაშვილი მოწავლეს გადაუმოწმებელი ყოველგვარი დაუმტკიცებელი არგუმენტების გარეშე და მარტო ამ სურათებიდან იცი რა გადავინახე ზუსტად ისეთი შოუმენი პოლიტიკური შოუმენი როგორც იყო სააკაშვილი მატყუარა ასეთი გამოჩნდა თითქოს ერთი მამიშვილები არიან ზელენსკი და როგორც ის რატომ იგაჩნია იმიტომ რომ როდესაც ადამიანს არ აქვს დაზუსტებული ინფორმაცია და ლაპარაკობს რომ ჩემი ქვეყნის მოქალაქე იტანჯება და ამას მე არ დაუშვებ და ამისთვის ვიბრძოლებ ერთი კითხვა მაქვს რა მისი ქვეყნის მოქალაქე როგორ დღეს გაახსენდა არა ეს ჯამძიმეთ არის არა ჯერ ერთი დღეს არ უნდა გახსენებო და მეორეც ერთი რის საფუძველზე ამბობს რომ მოწამლეს ვინ არის რა დოკუმენტი აქვს იმისი და რა მტკიცებულება როდესაც შეთავაზებ ული იყო ხელისუფლებისგან რომ მოდით და შეამოწმეთ გამოაგზავნეთ ვინც გინდა და მათ დაადგინონ მასში არის თუ არა მოწამლის ნიშნების ორგანიზმი ხო რჩება როცა არ უნდა გადაამოწმოთ რატომ არის ამის წინააღმდეგი ოჯახი სააკაშვილის თვითონ სააკაშვილი და ნაციონალური მოძრაობა რატომ არ ამბობენ აი თუნდაც უკრაინიდან გამოაგზავნენ ექიმები ექსპერტები კი ყავთ მაგის შესაძლებლობა უკრაინელებს და შეამოწმონ სააკაშვილი და დამტკიცდეს მოწამლულია თუ არ არის მოწამლული კიდევ ერთხელ ყველა სპეციალისტი შემოწმების შემდეგ დაადგინონ
წარმოადგენენ, რომ ეს არის შეშლილი ფსიქოპატი. მეტი და ეს არ უნდათ ეტყობა, რომ ამ კაც დიაგნოზად დაესვას შეშლილობა. არა, და რაც შეეხება კი, მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ არ შეიძლება ადამიანი გათავისუფლო პირიქით, უფრო მძიმე ამ კატეგორიის. ხო, მე მხარსაურო გათავისუფლო არ გათავისუფლო. მე იმას საუბრობ, რომ როდესაც ლაპარაკობს ზელენსკი ამ ტონით ჩვენ სახელმწიფოსთან და რაღაცა მუქარის ნარევ შინაარსის შემცველ ტექსტებს იძახის ჩვენს მისამართით, ხო? ეს ნიშნავს, რომ ეს ადამიანიც არ არის თლად ნორმალური რა. იმიტომ რომ მას არც უკრაინელების ბედი ადარდებს, როგორც უყურებ და ძალიან კომფორტის კადრები, რაც გაავრცელა ისრაელის პრემიერ მინისტრმა თავის ინტერვიუში, ალბათ მოუსმინეთ, ხო? კაცი დღეს ზელენსკი ზევსის ბიჭუნად ყავთ გამოყვანილი, რა ქვია, და ჰერკულესი და რა ვიცი მე უშიშარი და თვალებიდან მეხსისვრის, აღმოჩნდა რომ თურმე 5 მარტს ევედრებოდა ისრაელის ექსპრემიერ მინისტრს, რომელიც პუტინს შეხვდა, რომელმაც აიღო პუტინისგან თურმე სიტყვა, რომ არ მოკლავს ზელენსკის და რომ დაურეკა ზელენსკის, რომელიც თურმე შემძრალი იყო ბუნკერში, იმ პირობის მერე რომ დარწმუნდა რომ მას არ მოკლავს პუტინი, ამის მერე გამოვიდა და ჩაწერა რომ მე არსად არ გავრბი ვარ, მე ვარ უძლეველი მეომარი და ვიბრძოლებ თქვენთან ერთად. ამ ადამიანები არ იცვლებიან, მის უმეტეს ზრდასრულ ასაკში და ზელენსკი მთელი თავისი საზრიანი ცხოვრების მანძილზე იყო მასხარა, მე ასე უყურებ მას. იმიტომ კი რომ პუტინი მომწონს. პუტინი შეიძლება ბევრად უფრო მეტად მძულს, მაგრამ ამ ორ ფიგურანს როცა ერთმანეთის წინაშე ვაყენებ, როგორც კატა და ლომი ისე არიან ერთმანეთთან ჩემს თვალში. თუმცა პუტინი კიდევ ხას უსვა, ჩემი ქვეყნის ოკუპანტია და ხა კიდევ მეორე საკითხიც არის, შეიძლება ვეფხვიყო და ბოროტი. მაგას ვიძახი. ანუ კატა იყო და კეთილი ჩვენ. გავიგე, მაგრამ ეხლა ეს კატა, რომელსაც ვეფხობა უნდა და იბრალებს, იმიტომ რომ ზოლები აქვს და ფორმა კატის, მაგრამ ზომა არ უწყობს და რიხი და გამბედაობა. ვეფხობას არ უნდა იბრალებდე რა. და საზოგადოების მიკვლის, რომელიც სოციალურ ქსელში ზელენსკი გმირია, თავისი ქვეყანა არ დატოვა, აბრა უნდა ექნა, უნდა დანებებულიყო. ისეთი მეფეები ყავდა, რომ მაგალითი იყვნენ სიმამაცის, მაგრამ თუნდაც მაგალითად ისეთი ადამიანი, როგორიც იყო დემეტრე თავდადებული, რომელიც უბადლო მეომრად იყო თავის დროის დროში აღიარებული, მაგრამ როცა დაჭედა თავის ქვეყანას, წავიდა და თავიდადო სამშობლოსთვის რა. ან ზავიდადო რომ ეს სვიმონ მეფემ და ლუარსა პირმელმა და ასე შემდეგ. რაღაცას აკეთებდა, იმიტომ რომ ერი გადაერჩინათ და შანსი დაეტოვებინათ იმისი, რომ სახელმწიფო კვლავ აღმართის გზაზე შემდგარიყო და ეს ადამიანი, რომელსაც დამოუკიდებლობის ხარისხი არ აქვს და ყველამ დაინახა, რომ კალამოისკის დაცვა ყავს. კოლომოისკის დაცვა, პირადი დაცვა არის კოლომოისკის. ანუ პრაქტიკულად ის არის კოლომოისკის ტყვეობაში და ეს ეხლა მასკარადი და შოუ ამერიკისთვის საჩვენებლად, რომ ფული სად გამოაგზავნა ამერიკამ და სად დაიხარჯა, რომ გაუშტა ამის ინტერესი რესპუბლიკურ პარტიას და მოთხოვნა გააჩინა ამაზე, საჩვენებელი რაღაცა ჩხრეკები ჩაატარეს კოლომოისკიდან ავაკოვთან, რენატ ახმეტოვთან და ასე შემდეგ. ვითომ არ იქა და ახალი ცოცხი ვიპოვეთ, რომელთაც კარგად დავგვით. და ეს ყველაფერი არის ტყუილი. რეალურად ყველამ კარგად იცის ამას, არ მალავს ამერიკელი კონგრესმენების ძალიან დიდი ნაწილი, რომელიც საქმეში არიან ჩახედული, რომელთაც გარკვეულ ნაწილს, რამოდენიმე ადამიანს პარტიულ ხელმძღვანელობას რესპუბლიკური პარტიის, მე კარგად ვიცნობ, განსაკუთრებით ნიუ-იორკში და ბრუკლინში და ვიცი მათი დამოკიდებულება და ისინი არფარავენ, არ მალავენ იმ შეხედულებას, რომ უკრაინა არის ყველაზე კორუმპირებული სახელმწიფო მთელს დედამიწაზე, რომ იქ უამრავი თანხები შავ ხრელში გადის და იკარგება და ეჭვი აქვს, რომ გარკვეული დიდი ნაწილის ატკატი ხდება დემოკრატების ჯიბეში, ამერიკელი დემოკრატების ჯიბეში და ეს ომი შესაძლებლობაა დიდი ფულის კეთების და არავის არ აწყობს ამ ომის დამთავრება. იმიტომ კი არა, უკრაინელებზე ზრუნავე და მათი გამარჯვებისთვის იხციან. არა, ეს უბრალოდ დიდი ორმოა, რომელიც ამოუსებადი ორმოა და ამ ორმოში ყრიან უზარმაზარ ქონებას და მათ შორის იმ სიცოცხლეს და იმ ხორც უკრაინელების, რომლებიც საკუთარი ოჯახისთვის იკარგებიან.
და საკუთარი ქვეყნისთვის იკარგებია. Და აი ეს არის ჩემთვის ყველაზე გულშემატკივარი, რომ ხორცი საკეპანქანაში მოაყოლეს ამხელა ერი და ამხელა სახელმწიფო. Და იმისთვის, რომ ეს არ მომხდარიყო, უკრაინას შეეძლო ეს ნაბიჯები გადაედგა ჩვენგან განსხვავებით. ჩვენთან რუსეთმა პრაქტიკულად თავიდანვე მოძალადის პოზიცია დაიკავა. Თუმცა ჩვენს დაუშვით გარკვეული შეცდომები, მაგრამ მივეცით შესაძლებლობები რუსეთს, რომ თავისი ზრახები განეხორციელებინა, რომ კავკასია იყო, არის და იქნება რუსეთვის ძალიან მნიშვნელოვანი წერტილი, სადაც გადის აბრეშუმის გზა. Ნუ ეს ადგილი არის აბრეშუმის გზის გზაჯვარედინი და იოლად არ დათმობს ბევრი იომა, 200 წელი იომა რუსეთმა, რომ ეს ტერიტორია მიეღო. Და ასევე რუსეთი არ დათმობს ყირიმს, რომლისთვისაც ხაჯუბეის ციხესიმაგრის ასაღება და ყირიმის ხანის დასამარცხებლად შეახოცა მილიონობით ჯარი და არ დათმობს ამას, ხო? ჩვენც ვიბრძოდით ტრაპიზონისთვის, მაგრამ არა, ჩავე საქმეც მაგაში ტრაპიზონისთვის ვერ ვიბრძოდით. როცა ვეღარ ვიბრძოდით, მაშინ დავკარგეთ. კარგით, გავიდეთ რეკლამაზე და რეკლამის შემდეგ სხვა მნიშვნელოვანი თემები. მთავარი თემები, საინტერესო სტუმრები და რადიო მსმენელთა მოსაზრებები გადაცემაში დროული დიალოგი ეკა სეხნიაშვილთან ერთად. ოპერატორში შეგახსენებთ თქვენ უსმენდა უყურებთ გადაცემას დროული დიალოგი ეკასახნიაშვილთან ერთად და გადაცემის სტუმარია ბატონი ირაკლი შეხიაშვილი ქართული მარშის გენერალური მდივანი. სააკაშვილის თემა გასაგებია, რომ მაინც პოლიტიკური ინსინუაციების საკითხია. მისავე პარტიაშიც რაღაც პროცესები მოხდა და ძალიან სხვა შორის სანდროს უყარს ხოლმე და მართლაც მართლდება მაგის პროგნოზები ამ მელიასთან მიმართებაში. ფაქტი არის, რომ რაღაცა ჯგუფი ჩანაცვლდა, ხო, მელიასს ეგრეთ წოდებული ჯგუფი ხაბეიშვილის შემადგენლობამ ჩანაცვლა. როგორ უყურებთ თქვენ ამ პროცესებს? რას ფიქრობთ ზოგადად, როგორ შეიძლება განვითარდეს? დღეს პრემიერმა შენიშვნა მისცა ეკონომიკურ გუნდს, მან თქვა, რომ ნავთობზე და ბენზინზე ფასები ძალიან მაღალია და ერთ კვირაში და ორ კვირაში სამოქმედო გეგმა დაიდოს. სხვა შორის ექსპერტებმა ეს ახსნეს იმით, რომ რაღაცნაირად ნაცმოძრაობის როგორც ბუას კომპონენტმა და დაძირვა დაიწყო და ამიტომ ხალხს როდესაც სანახაობა აღარ აქვს, პურზე კეთდება აქცენტი და ფიქრობთ თუ არა, რომ ხელისუფლება ამ მხრივ დაფიქრდა და ასე ვთქვათ მართლაც მოქმედებები დაიწყო, თუმცა პარალელურად პრემიერი ამბობს, რომ ჩვენ რაღაც დაპირებებს ამბობს, რომელიც შეასრულეს და ამბობს, რომ ისტორიულ მაქსიმუმზეა სიღარიბე. Ну, არ ვიცი ახლა. მე ვერ ვგრძნობ, რომ მინდა ვიყო სიღარიბე. სიღარიბიდან სვლა გამოსვლა მაქსიმუმით. თუ თვითონ სიღარიბია. არა, ყველაზე მეტად დაძლეულია, ზუსტ ციტირებას გავაკეთებ, რომ რაიმე ის არ მქონდეს მაინც რაღაცა ტენდენციური, ეს არ მქონდეს ადგილი მისი განცხადების, მაგრამ ვფიქრობ, რომ ანუ ის ალბათ საერთო თანამდებობის პირებს, ხელმძღვანელებს, პრემიერს უნდა ჰქონდეთ უფრო ზუსტი ინფორმაცია და რაღაცნაირად შემდეგ თითქოს გაუცხოვება. ეს არ ვამბობ მარტო ჩვენს, ზოგადად თავრობებს ემართებათ ხოლმე გაუცხოვების მომენტი საზოგადოებასთან და ძალიან კარგია, რომ დრულად მოხდეს ხოლმე პრემიერების და უმუშევრობა და სიღარიბე არის ისტორიულ მინიმუმზე დასული. მე აქედან თქვენი ეთერის საშუალებით მიმართავ ირაკლი ხარიბაშვილს და ვეტყვირო, ირაკლი, შენ გატყუებენ შენი გუნდის წევრები, შენ არ გაწდიან სწორ ინფორმაციას და მიჯერე თვითონ თუ შექმნი ისეთ მექანიზმს, რომ მეტი კომუნიკაცია გაგაჩნდეს უბრალო ხალხთან პირადად, ამჯერად სულ სხვა სურათ მიიღებ და სულ სხვა ინფორმაციას მიიღებ და შენ ის გამოსვლა და საუბარი თითქოს და ისტორიულ მინიმუმამდე დაიყვანე სიღარიბე და დაძლეული გაქ სიღარიბე, დამიჯერე, რომ სიმართლეს კი არ შეესაბამება, არამედ ძალიან დიდ აღშფოთებას იწვევს საზოგადოებაში და დიდ წყრომას შენს მიმართ პირადად. ამიტომ კარგად მიმოავლე თვალი და დააკვირდი, ვინ რა ინფორმაციას გაწვდის და შეეცადე, რომ მისულ მინიმუმ გადაამოწმე მაინც, რომ არ აღმოჩნდე პირდაპირ შენ სალანძღავი საზოგადოებისთვის, იმიტომ რომ შენგან ხმოვანდება მე ეს ინფორმაცია. ეს არის ჩემი ადამიანური რჩევა შენს მიმართ. რაც შეეხება იმას, რომ ნაციონალური მოძრაობა დღეს პრაქტიკულად ჯოგს დაემსგავსა, მე ამ სიტყვას არ მოვერიდები, იმიტომ რომ მე ვიცი რა ერთ ნიშნიანი
ერთი ციფრით რო გაიზომება, იმ ზომის ინტელექტი გააჩნია IQ-ს გულისხმობ. ლევან ხაბეიშვილს ეს არის უტიფ არის სრულიად გაუნათლებელი ადამიანი, ძალიან მაგონებს ძაღლის გულში. Როდესაც ბულგაკოვის ნაწარმოები ალბათ ყოლას ყავს საკითხული და იქ რომ არის შარიკოვი ძალიან მაგონებს იმას ტყავის კურტკას რო ჩააცმევენ და თავი დიდი ვინმე რომ გონია და პრაქტიკულად ნაციონალურ მოძრაობა შეიძლება ბევრი ცოდვა ჰქონდა და ბევრი დანაშაული ერის და ქვეყნის წინაშე მაგრამ ერთმანეს ვიტყვი რომ ეს არ იყო თლად ინტელექტისგან დაცლილი ორგანიზაცია პოლიტიკური ორგანიზაცია მაში შეიძლება მორალით და ზნეობით არ ვეთანხმებოდი ადამიანს, მაგრამ ჭკუით და განათლებით საკმაოდ კარგად დახუნძრული პარტია იყო ასეთი პერსონებისგან შემდგარი და როდესაც შარიკოვი ხდება ამ პარტიის ხელმძღვანელი დამთავრებული ეს პარტია და ახლა რომ ისიც ფაქტი იყო და ეს შუაში და დაპირისპირება მედიას პირობებში პარტია რომელიც მნიშვნელობა არ აქვს შენ მის იდეოლოგიას ეთანხმები თუ არ ეთანხმები რომ როცა ოპოზიციური არის პარტია ის უნდა იყოს მუდმივ დინამიკაში ხო მას ხელისუფლებას შიში ზარს უნდა სცემდეს თუნდაც ხანდახან იყოს მისი მოქმედება რაღაცა ზომაზე მეტად რაღაცა ზღარს იმიტომ რომ თუ მაკონტროლებელი არ იგრძნო ხელისუფლებამ ხო ის ისე და ძალაუფლების ზენიტშია ხო შესაბამისად მას ჭირდება მუდმივად სწორედ ამაში ეს მელიაც და რაღაცნაირად ხო არ მოექცა ლეგიტიმური ხო არ იყო ის საყვედურები ფაქტის სახეზეა ხო მისმა ამორჩევლებმა ადვოკატობას ხო დავიწყებ არა ნუ ზოგადად მელია იყო პროცესი. მელია იყო ასე ინტელექტი თუ გავზომოთ, უფრო მაღალი ინტელექტის მქონე, მაგრამ არა პოლიტიკოსი. მელია პოლიტიკოსად ვერ ჩამოყალიბდა. ის ვერ გახდა პარტიის ვერც ლიდერი და ვერც ხელმძღვანელი, ანუ ვერც მენეჯერი, მენეჯერული კუთხით და ვერც პოლიტიკური ქარიზმის მიმცემი და ენერგიის და დინამიკის შემქმნელი პარტიაში. იმიტომ რომ მას ყოველთვის ზევიდან ედგა სააკაშვილის აჩრდილი. და რომ არ დგომოდა კიდეც მე მგონია რომ ის მაინც არ იყო ამისთვის დაბადებული ადამიანი ამ საქმის საკეთებლად. მას შეიძლება ბიჭურად, ვაშკაცურად, უფრო მეტი რაღაცები მე სხვანაირად უნდოდა გაეკეთებინა, მაგრამ დამერწმუნეთ რომ ესე არ კეთდება პოლიტიკა და პოლიტიკური პარტია ასე არ სულდგმულობს. და შეიკრებებოდა ახლა ამხელა ენერგია გროვდებოდა, ამხელა ფინანსებს ხარჯავდა ეს პარტია, შეიკრებებოდა 60000, 40000 ცოტა რაოდენობა არ არის, გადაივსებოდა თეთრუსთაველ და უცებ ეს ორულიან თოპში დატერენ ტყვიასავით გაისროდნენ ჰაერში და რა უნდა მომხდარიყო? ვიღაცამ აბა შტურმით ხარ წავიდოდნენ პარლამენტ შენობას. ჯერ ერთი ამ ასეთ მიტინგებს აზრი აქვს მაშინ როცა მას გაგძლება მოყვება. თუ მას გაგძლება არ მოყვება, ასეთ შეკრება არავითარ შემთხვევაში არ უნდა მოხდეს, იმიტომ რომ ეს ენერგიას აცლის პოლიტიკურ პარტიას. და ხარდამჭერი ერთხელ მოგივა იმ მიტინგზე, მეორედ მოგივა, მესამედ აღარ მოგივა და შეგაგინებს და გაგლანძღავს. მათ არ ქონდათ ჩამოყალიბებული ხედვა. სააკაშვილი დიდხანს კონტროლშებდა, ვერ ახერხებდა და ვერ ბედავდა ჩამოსვლას. ბოლოს გააბედა, ფხიზელმა თუ არაფხიზელმა თუ გააბედინეს თუ მოატყუეს როგორ მოხდა აქ და მოხდა სათაგურში. სადაც ეგონა რომ უფასო ყველი იყო. ვერ იშოვა ეს ყველი ჩასვეს ციხეში. პარტია აღმოჩნდა დემორალიზებული. ის ლიდერი რომელიც იყო და ლიდერები რომლებიც იყვნენ იმ პარტიაში უფრო დიდი ხნის წინ ვიდრე მელია, ის ვერ მიიღეს რა სულფასოვან წინამძღოლად. ესეც არის, იმიტომ რომ გია ბარამიძეს, პეტრე ცისკაიშვილს ამათ სხვა ბრეკი აქვთ, მოდი ასე ვიტყვი, და სხვა დამოკიდებულება. აქეთ ეხლა ვანო გამოვიდა, დიდი ხანი დადის აქეთ იქით, მოწყვეტილი ფოლოქივით ვერ იპოვა თავისი ადგილი, ბოლოს მოიფიქრეს რომ იქნებ ეხლა ჩვენთვის მართული მასხარათი, როგორიც არის ლევან ხაბეიშვილი, ჩამონაცვლოთ, რომელმაც უფრო მეტი ყვირილი იცის, რომელმაც ყვირილი წივილი იცის და მაგრამ ტვინი ჩვენ ვიქნებით. მოდი გადაწყვეტილებების მიღებით ჩვენ ვიქნებით. და ეხლა სანამ ეს ერთობა იქნება მერაბიშვილსა და კეზერაშვილს შორის, ნუ რაღაცა ფორმით ერთობა შენარჩუნდება ამ პოლიტიკურ ძალაში, თუმცა მელია უკვე პრაქტიკულად ჩამოცილებული პარტიაში გაჩენილი ცალკე და არც მალავს ამას, რომ მე 45 თუ 47% რომელიც მელიისტები დავარქვათ,
practicuat, xualrom gamoște, șesazleblo barom, xua politicul organizmat, gada ixten, gada ixtevia, n-amas brot, saciro resursi ce ide bada, saciro momenti. Da. Anu gaktect inat, nu, ticitra, aris, a, moțemul obidan, rad se hla arsebobs, e cinac doma bună privire, da, logicul era gagiște. Mi-e doar echla ragat, n-ai dat cu eclectica, ceamu caribda, hoesi, sucoi ragat, mișas pactor. Echla, gaza pulis, da, echla ragat, heli supleba, merit, oltus vizahtirom. Tu gândeai rău, am chelit supleba, mușeaba, da, iți spun, asta este mușeaba care da. Asta ochi sunt geblu bizganț da, ca uchtez, unda chamașordez, es răcuia. Ia ponuri, m-am lebuit, mă țchubari, opozițiuri, zala, romelis, practicul a tavisi, arsebobit, tav, odsnebas, capucebu, să gătrebs, umțoaneps. Anu, s-a dat sisini, gamodiodne, ragazzi, tamțulebat, odsneba, hteboda, toalnicul am copil cu martali. Imitorom, s-a zgadat, zesen, indena, taru, hars, tidnacel, sudidesnacel. Rumanii, odsneba, sunt harati, hreboda, naide. S-a tot, verazdros, verga, hteboda, salome, zurubișul, da, ușat, președinte, sacartos. Verazdros. Tam o gide, bătrui, hara, kenji, ai gamodiodne, 2% sa ieșe, da, șelba, arts magnes, verga, hteboda. Tam o gide, nacel mara. Cartul, anu, bizine, Ivanișul, mă, de cartul meu, odsneba, hola perica, că te vezi, mis gasa marcebla, rato. Și mă iugonez, mesa mezala, romeli tanac, un dat asetive, ragața romicos, mastan da pe dispozitiv, bit ahali și o rușe când nas. Da, am izbata la precedente, bit ce nu că dau inahit, ho? Tavari, kide vertho mambub, trez național, modrul obas, practiculat, me, ucure promis, tahmarze, tagorda, rogurț, lodi. Da, upscul iscan mi-e carneba, ra procese vicinit, vitardeba, arga morit, schava mașiții, cos, pizine Ivanișulis, uhilavi, heli, gareuli, iserom, culisebidian, es procesebi. Da, arci mea s-a gamorit schavruc, ezereșul tanac, gadalag, dar arca ca gargoli s-a ghetrebida, es iazonis coaci se ikne, ceavordnilic. Magram. Cartul ăsta nu se hădea, sam șeful ăsta, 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 da, să-mi știu de blat, mai înțara, sacme, imitorom, eha cartul li se zgodeba, pirda pir cartul odsneba s-a mostrat, pasux, rag, saketeb. Dan, ratom, araketeb. Da, eha piris pird goma mouceus. Cartul s-a zgodeba stan, da, cartul li se zgodeba. Adre tu iko aserom tu rame ganshoebula sitqodi odsnebas gaakritikebdi momentalulat sheirachebodi rogorts naționalii moderobii sevri, nații harget odnen. Da, este rachia, iar lichi gekneva da, gidebuli. Tu ragața si trodi național moderobaze criticus, ho momental văd putinistii gavida coci. Dar ro arts coci harda, arts nații, arts putinistii harda, arts eurocarșulistuis portrialov muhlebze, ginda, șeni, cuerani, scoalendeli, dre. Cer, șecnili, concretul, cărnis, garantarebi, strategieul gigmitrom, nahazi condes, map way gagachtes, sad midihar, ogor midihar, resursi gag, rad sa idam la moizio es resursi, rad roșii iknema, șe sa zlebeli concretul, nabidjev zde kibevze, sapehurev zde sesula, ai es olaperi, argag datulli, arici șeni energia, rogoruna mimar toda, arici vina caus megobari, eha, Eurocaușiri, dacă ce mi-a bine, tot, când zgada se mai zice, am de nimic, tot, cui. Eurocaușiri, ce de ara vor, am eurocaușiri, ce euri da, titis knevit, mi-a la parakeba. Aici, la guachez, cam mult. Rato omunda mi-a la parakeba. Imit omro, mucure, rato, nu, ia, clina, sam bob. Titis knevit, ce vei bi, tot, ara, ucat, rago, da, ei, sare, sam ujahis, taukaci, patoni, patroni, imujahis, tkun, ședi, hart, imujahis, cigare, țareț, avian, pirobit, adgeubne, bit, rahat, magida, zero, aradian, cecua, Ce cuita? Magram,
Худа ке убнеба срулуплебиан цевродро мигиголо, терес уна шиасрулово. Ме унда мимиго срулуплебиан цеврод. Ехла ам цутас, дамоукидебел сахелмцифос, микнес тиц да мазлевс арарчевас, арамед мититебас. Რომ შენ ეს უნდა გააკეთო, წინააღმდეგ შემთხვევა შენ მოხდები სანქციების ქვეშ. Არა, ეს ლაპარაკია. ჩემს ქვეყნა, თურქეთს რატომ ვერ უწესებენ ამ სანქციებს? Კი მარა, ამ თურქეთში, რომელიც ნატოს წევრი ქვეყანაა, და პარალელურად უფრო ევროკავშირის კანდიდატია უხსოვარი დროიდან, მე მგონი, არ ვიცი, ცივილიზაციის დასაწყისიდან. Ხო და აი არიღებს, იმიტომ რომ წესებს არ ხო, ნატოში წესები არ არის. ნატო მილიტარისტული ორგანიზაცია. გავიგე, გავიგე. და ევროკავშირში წესების წესები არის ევროკავშირი ვერ უწესებს მარტივად სხვა რამეს კითხულ. რატომ ვერ უწესებს ევროკავშირის სანქციებს? როდესაც ის ვერ უწესებს თურქეთს. იმიტომ რომ ჯერ წევრი არ არის და არიღებს. შენც ავიგე, არც მე არ მინდა ეხლა. მე სადაგიწესა სანქცია. ის უკრაინამ დაუწესა ჩვენს პერსონებს, ვინც რუსეთთან ურთიერთობაშია ჩვენშნე. ეხლა როდესაც გეუბნება? ეხლა გეუბნება ევროკავშირი. შენ თუ რუსეთთან ფრენებს აღადგენ? ეს ამერიკა გეუბნება. არა, არა. ევროპაც გეუბნება და ამერიკა ერთი წუთი. მე არ ვიცი ევროპის გასაგებია. ორივე გეუბნება სწორად დამიგე. ორივე გეუბნება. შენ თუ ამას გააკეთებ მე შენ დაგიწესებს სანქციებს და ახლაც შენ წარმოიდგინე თუ რომ გინდა მოსკოვში ჩაფრინდე უნდა ჩახვიდე სტამბულში სტამბულში უნდა იყიდო ბილეთი ან აქვე შეგიძლია იყიდო სტამბულიდან გადაფრინდე მოსკოვში ან მინსკში ანუ სტამბული დაფრინავს მინსკშიც მოსკოვშიც და სადაც უნდა და ანუ გამოდის რომ ბისპარკი ყოველთვის მართალია. იმიტომ რომ მე ვარ ძლიერი და მე ვარ მართალი ოჯახთა. ანუ თურქეთს, რომელსაც მილიონახევრიანი არმია ყავს და კარგად გაწოთნილი ჯარი. ვერავინ, ვერაფერს ვერ. იმიტომ რომ არ სამაგეროთ არიღებს ევროკავშირი. სამართლიანობა საადღა. არიღებს ევროკავშირი და თურქეთს ეს მიიღებს თუ არ მიიღებს? არანაღულებს და ჩვენ გვანაღულებს. მომისმინე ერთ წუთი. ეგ არის ხო? ევროკავშირი. ეხლა უყურე ისრაელი და მოსკოვში ფრენები რატო? სად საიდან ისრაელიდან მოსკოვში რატო დაფრენავს თქვენ? მოსკოვმა აღარ არ გააუქმა და ისრაელი როგორ გააუქმა? იცოდე. ანუ ჩვენ ისრაელს ხომ შეგვიუქმა? რა ერთი წუთი ცაზე ფრენა. თუ ეს თვითფრენა გამოფრენად აქ აეროპორტმა არ მიიღო, უკვე ხომ უნდა წავიდეს? ხო, მაგრამ ომამდე იყო ეს პირობა, ხო? რუსეთმა ხო არ გააუქმა? ომის მერე ხომ იყო თბილისი მოსკოვის ფრენებიც? მე ხო გაჩერდა ეს ფრენებიც. მოსკოვმა გააჩერა. ჩვენ არ გავიჩერე. გავიგე. და ეხლა მოსკოვმა თუ აღმიდგინა, მე უარი რატო ვთქვა. თუ ეს ჩემს ეკონომიკას გამოადგენა. ისრაელი დღეს რატომ არ აუქმებს? რატომ არ აუქმებს მოსკოვში ფრენავს ისრაელი? არც ევროკავშირის წევრი ქვეყანა, არც ნატოს წევრია და არც ამერიკა არ ეუბნება და ვერ ეუბნება. ევროკავშირის წევრი და ვერ მოთხოვს ევროკავშირს. მე თუ თითის ქნევით მიწებს ლაპარაკს და ვთქვი რომ ეხლა თუ ახალ ჯოგში ბოძზე მიმძროხას უნდა დავემსგავსო, თივას რომ დაუყრიან და ამ თივის ჭამის ინტერესით ბოძზე მიმულია თუ არა, სახჩობელად იმ საბელს არ უნდა აღიქვავდეს ერი. მე თრამეს ვეტყვი და გავახსენებ ყოლას. სახჩობელა არ არსებობს მარტო ვერტიკალურად. ხო, მაგრამ ამაზე უკეთესი ხო არ არის დღევანდელ მსოფლიო მოსახლეობაში არაფერი? სახჩობელა არ არის მარტო ვერტიკალური. სახჩობელა არსებობს ჰორიზონტალურიც და როგორი ეცით ეგ სახჩობელა? აი აქ რო თივა უყრია ძროხას და მე ამ თივას ცოტა გვერდზე რო გადაწევს და იქითკენ რო გაიწევს ის ძროხა და ეს რო დაიძაბება ეს თოკი გადაიცემა სახჩობელად საბელი. დაახლოებით იმ თემას შევეხეთ რომ მაგალითად როდესაც ერეკლე მეორე გადაწყვეტილებას იღებდა ნაკლები უბედურება იყო რუსეთი მაშინ ვიდრე ოსმალეთი, ხო? ამიტომ ერეკლე სხვა გზა არ ჰქონდა, უნდა წასულიყო ნაკლები უბედურებისკენ. სამწუხაროდ ჩვენი პატარა ქვეყნების მთელი რიგი ფაქტორების გათვალისწინებით სოფლიო გეოპოლიტიკური გამოწვევები რუსეთისკენ. Ну, სხვა გზა არ ჰქონდა. აი, გეტყვი როგორ მოხდა? მთლიანად გადა. როგორ მოხდა ეს? მორდუცებოდა. მე გეტყვით როგორ მოხდა. აა, ძალიან კარგად და ერეკლე არ გახდა იმერეთის მეფე, იმიტომ რომ მისი შვილიშვილი სოლომონი გახადა იმერეთის მეფე, იმიტომ რომ პრინციპში მაინც ერეკლე გამართავდა იმერეთს, იმიტომ რომ მისი შვილიშვილი უსიტყვო თემორჩილებოდა ერეკლეს.
magram is Turketis vasaluri sahamzepo iqo da ar unda Turketon urtiertobis gapucheba. Mas mere rats Georgievskis traktatchi ase vtkvat rusema gadaaktes Erekle. Ereklem daiqo ortaviani arzi mochrili tavit arzivis gamosakhulebit monetebis mochra. Imis sachveneblat rom rusetdan ghiam trobaze gadavita. Magram amitomats Kutuzovi romelis imqopeboda Iranshi, Teiranshi da man gaahats akhalis aga mahmatkhani rom shemoetia kartkakhetis samepostvis imtoro dasustebuli damartskhebulis kartkakheti iuli sakmilo gaxteboda rusetvis da amis provotsireba rusebma gaaketes gesmit ვერ ბედავდა აღა მახმათხანის კარგად იცნობდა ერეკლეს თული იყო მასთან ომი რუსებმა გაიყვანეს საქართველოს და ჯარები მოყვებით მაგ ლოგიკაში მაგრამ ერეკლეს ეხა ვინ გააქეზა როგორ გააქეზა და ქართველები ეხა როგორ ნიშნავს აძლევდნენ რომ ასე იყო სინამდვილეში და მე მაგრამ ქართველ შეიძლება ერთე წყაროში წერია თუ ეხა არც მეყავი გააჩაღეს ისეთი მტრობა გააჩაღეს რომ ბოლოს იმის გამო რომ დავით ბატონიშვილი ერეკლე შვილიშვილი ვერ გახდა თავისი ბიძების და ძმების გამო ტახტის სამართლებრივი მემკვიდრე და ჩაიტანა ეს სკიტრა და მეთანხმები თქვენი ლოგიკით რომ ანუ ისეთი გეოპოლიტიკური მოცემულობა იყო რომ ნაკლებ უბედურებასა და დიდ უბედურებას შორის გააკეთა არჩევანი სხვა არ იყო ეხლა მომისმენთ და აი ეხლა ჩვენ რა ვქნათ ამ მოცემულობაში ჩვენ თუ ვიქნებით მხარე არ ხარ მხარე აგერ ხო? არა, ჩვენ თუ იქნებით მხარე, გვექნება უფრო მეტი პრობლემა. ამიტომაც ჩვენ ლაპარაკობთ და ამ შემთხვევაში ჩვენ მხარე უნდა ვიყოთ აბა პუტინის და იმის ომში ჩვენ რატო უნდა ვიყოთ ნეიტრალური, ეს ოკუპაციის რეჟიმში. ამიტომ რომ მე გადავრჩე. აი, იმიტომ უნდა ვიყო ნეიტრალური. და გადარჩები რომ? ასე გადარჩები ხო? რუსეთი მოგიბრუნდება. ვერ გადარჩები. ევროპის მხარეს თუ დავდგები და ვიცავს. არა, აბა რა სიზამს. Ну, ყოველ შემთხვევაში მთლიანად გადაიტანა არ გადა. მაგრამ ისაც უკრაინას გადახნა მთელი უკრაინა. ბომბი გაუთავდებაო, ატყუებენ ამ შტერებს და 65000 ცალს იცვლის დღეს გამეში რუსი და 4700 ცალს უკრაინელი. გეკითხები, რაში დაიცვა? და მეტიც არის რომ ვერ დაიცვა, ვერც ერთი ოლქი ვერ დაიპყრო რუსეთმა ბოლომდე. ესეც ხო ფაქტია. ასლაპარაკობთ ხო? ხუთი საქართველოს ხელა ტერიტორია შეიერთა. არ ვიცი. რაში აი რაცა ზღვის სანაპირო ზოლი მთლიანად წაართვა ერთი ოდესა აქ დარჩენილი მთლიანად წაართვა მთელი სანაპირო ზოლი პლუს მთელი ინდუსტრიული ზონა რაც კი რამე დღირდა უკრაინა მთლიანად წაიღო და ეხა გეკითხები ვინ ევროპა დააბრუნებინებს ვერ დააბრუნებინებს და ჩვენი საქმე არის შევინარჩუნოთ სამხედრო ნეიტრალიტეტი პოლიტიკური გონივრულობა მეტი დიპლომატია და მეტი ურთიერთობა და მეტი ეკონომიკური კავშირები ყველა ქვეყანასთან. აი ეს არის სწორი. და თუ რო გავხდებით ჩვენ ვინმეს მხარე, ან რუსი შეგჭამს, ან ამერიკელი და ჯობია რომ ჩვენ ვიყოთ ადგილი, სადაც შეიძლება მხარეებს ლაპარაკი. ეს აჯობებს. ჩემი აზრით ესეა. იმიტომ რომ შენ როგორც კი იქ ხდები იმ პერსონად, რომელსაც ის არც გეკითხება, არც არავინ გაძლევს მოედანზე თამაშის უფლებას და სადღაც ძალით ეტენები, აუცილებლად აღმოჩნდები ღამურის პოზიციაში და ის ღამურა არც თაგვებს უყარ და არ ჩიტებს რამე რა. და ერთის ენტერება და მეორეც. ძალიან დიდი მადლობა ბატონო ირაკლი, მადლობა საინტერესო საუბრისათვის. თქვენ დიდი მადლობა საინტერესო კითხვებისთვის. ხო, ნახოთ როგორ განვითარდება მოვლენები და პროცესები და ვფიქრობ რომ დღეს გადაწყვეტილება იქნება სააკაშვილის თემასთან დაკავშირებით. ახლა არ მგონია რომ სასამართლომ რამე ესეთი განსხვავებული პოზიცია გააჟღეროს, რაც ხელისუფლებას აქვს იმისგან. ამ ხელა ამდენი ხანი პოლიტიკურ პროცესებს ვაკვირდები და მაგდანი ვისწავლე. ხო, ეს წინაფასადური პროცესია, თორე გადაწყვეტილება მიღებულია დიდი ხანია. ძალიან დიდი მადლობა. ნახოთ, იმედია რომ ომიც მალე დასრულდება და რა თქმა უნდა რუსი ოკუპანტის დამარცხებით, იმიტომ რომ საბოლოო ჯამში ეს შესაძლოა ახალი პოლიტიკური ომი უნდა დასრულდეს და მერე გამოჩდება ვინ გამოიმორჩილეს. თავია ჩვენ ომში არ ჩავებოთ. ძალიან დიდი მადლობა. ირაკლი შეხიაშვილი, ქართული მარშის დამფუძნებელი და გენერალური მდივანია ჩვენთან იყო ჩვენთან ეთერში. ძალიან დიდი მადლობა მსმენელს და მაყურებელს. საქართველოს სიყვარულით გემშვიდობებით. მთავარი თემები, საინტერესო სტუმრები და რადიო მსმენელთა მოსაზრებები გადაცემაში დროული დიალოგი ეკა სეხნიაშვილთან ერთად.